იფიქრე იმაზე, თუ რანაირად ყიდის შენი კონკურენტი უფრო მეტს, როდესაც ხარისხით შენი პროდუქტი ჯობია. თავიდან მე მეგონა, რომ ზოგიერთს უბრალოდ უმართლეს ბიზნესში, სხვებს კი არც ისე. მაგრამ თუ მე ვცდებოდი, როგორც გაირკვა, ადგილობრივი ბიზნესების თითქმის უმრავლესობა ერთი და იგივე რამეს იძახის. რომ მაგალითად, აქვთ ხარისხი, ზრუნავენ კლიენტებზე, აქვთ 15 წლიანი გამოცდილება, მაგრამ შენი კონკურენტებიც იგივეს იძახიან. და თუ ყველა ერთი და იგივე რამეს ამბობს, კლიენტმა როგორ უნდა გამოგარჩიოს სხვებისგან? რეალურად, გამოსავალი მარტივია, თუმცა ამის შესახებ ბევრმა არ იცის, ან სწორად ვერ იყენებენ. ეს არის უნიკალური შეთავაზების შემუშავება. მაგალითისთვის გავიხსენოთ Domino's Pizza, რომელმაც თავისი 30 წუთიანი მიტანის სერვისით გაითქვა სახელი, თუ არა და პიცა უფასო იყო. Domino's-ი არ იყოს, შენს ბიზნესსაც შეიძლება უკვე აქვს რაღაც მსგავსი უნიკალური შეთავაზების მექანიზმი. მაგრამ თუ ისედაც დაკავებული ხარ, რომ კიდე დამატებით მარკეტინგი აკეთო შენით, გადადი მაშინ ვებსაიტზე, რომლის ლინკიც აქ სადღაც იქნება, შეავსე განაცხადი და ჩვენ თავად დაგიკავშირდებით.